Დღეს იყო პრეზენტაცია ახალი პროექტის, რომელიც განახორციელა სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს. Ეს გახლავთ ახალი ვებგვერდის შექმნა, რომელიც ეს პროფესიონალური ორიენტაციის ხელშემწყობი პროგრამის ფარგლებში, რომელიც მიზნად ისახავს ახალგაზრდების, კერძოდ სკოლის მოსწავლეების უფროს კლასელების მცდელობას აირჩიონ თავიანთი პროფესია და გათვითცნობიერებული იყვნენ ყველა იმ დეტალებში, თუ რა მიმართულებით უნდა წარმართონ თავიანთი ცოდნა, რომ მიიღონ სხვადასხვა სახის პროფესია. მოსწავლეთა პროფესიული ორიენტაციის ხელშეწყობის პროგრამა ჩვენი ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტის ერთ-ერთ პრიორიტეტს წარმოადგენდა. მიზანი იყო, რომ დავხმარებოდით ახალგაზრდებს და აბიტურიენტებს გადაწყვეტილების მიღების პროცესში, რომ სწორად აღერჩიათ პროფესიები. შეიქმნა აღნიშნული ვებგვერდი, სადაც ადაპტირებული ფსიქოლოგიური ტესტები არის განთავსებული, ასევე სხვა საკითხავი მასალა და გარდა ამისა შევქმნით სახელმძღვანელო, სადაც ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია არის, ძალიან ბევრი кейსი არის განთავსებული და ასევე კონკრეტული დავალებები. როგორ აღირჩიოთ პროფესია?